მოგესალმებით. საქართველოში მაჩვენებლებს ყოველას გვაქვს პრობლემა. თქო ვაკომარიას და ვაგდენ ყველაფერს. ამ მანქანას არა აქვს ტუჩი, ერთხელ გავაკეთე და ისე მივიდა მეორედ. ალბათ ყოველ თვეში კარხავს, არ იცი რა. ვერ დაგიერთი, აქ არ გიკეთე ბამპერები, იმერის ბამპერები, სულ გალეცილი იყო და სათითაოდ დავაღდინე ყველა. აქ კიდევ X6 ახალი X6-ის სპოილერი არის უკანა გაზარდებული. აი ჩაიჭრა, გაეწე და გაკეთდა და ჩვეულებრივად დააზნუბრე ზედა. ყველანაირ დეტალებს ვაკეთებ, წელწალ ყალიბს ვიღებ არებაზე და შემდეგ ვასხა მასალაში. მასალა ჩაქუჩ უკავ და არ ტყდება და არც გატყდება.